ქოცების შესრულებული კიდევ ერთი დაპირება უნდა გაჩვენოთ. ეს არის მთისპირის საბავშვო ბაღი, რომელიც ერთი წლის წინ უკვე აშენებული უნდა ყოფილიყო. 2023 წელს ხელშეკრულება მუნიციპალური განვითარების ფონდმა გაუფორმა შპს Sky House. მას უნდა აეშენებინა ოთხი მცირე ზომის 50 ბავშვზე გათვლილი საბავშვო ბაღი. აღნიშნული ხელშეკრულება 6 მილიონ ლარამდე თანხას მოიცავდა. 2024 წელს, ანუ მაშინ, როდესაც უკვე უნდა დაესრულებინა ამ კომპანიას აღნიშნული სამუშაოები, 2024 წელს დოკუმენტაციაში ჩნდება ცვლილება, ამბობენ, რომ ნიადაგი არ იყო შესაბამისი თავიდან გამოყოფილ ადგილას და ამიტომ სხვა, ანუ ადგილის შეცვლის გამო ვადების გახანგრძლივებას ითხოვდნენ. თუმცა გახანგრძლივებული ვადების მიუხედავად ეს უნდა დასრულებულიყო უკვე ერთი წელი დამატებითი ვადაც გაუვიდათ, ანუ 2025 წლის აპრილში ის დამატებითი ვადაც გაუვიდათ, ანუ რაღაცა დეзинფორმაცია და პირველ წყაროს და გადაუმოწმებლობა არ მქონოდა. დავუკავშირდი კომპანიის წარმომადგენელს, რომელმაც ტელეფონი გამითიშა. ოთხი საბავშვო ბაღი, ეს არის მაკვანეთის საბავშვო ბაღი, ბოხვაურის საბავშვო ბაღი, მთისპირის და ძიმითის საბავშვო ბაღი. ბავშვები ისევ საშინელ შენობებში დადიან, სამაგიეროდ ქოცებმა მილიონები იშოვეს. ჩვენ კი ვაკეთებთ საქმეს და ჩვენ მოქალაქეებს კონკრეტული პროექტებით და ახალი ინიციატივებით ვესაუბრებით. ასე გამოიყურება ქოცების შესრულებული დაპირებები. კლასიკური მაგალითი კორუფციის..